როს პოტრებნას ზორი სპეციალისტების საქართველოში ვიზიტის ზუსტი თარიღი სავარაუდოდ დღეს გახდება ცნობილი. საქართველოს ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი ლევან დავითაშვილის განცხადებით, მას გენადი ონიშენკოს ძმოადგილესთან რეგულარული კონტაქტი აქვს. ონიშენკოს განმარტებით რუსი ექსპერტები საქართველოში მას შემდეგ ჩამოვლენ, რას როს პროდუქცია ქართული მხარისგან დამატებით დოკუმენტაციას მიიღებს. საქმე ეხება იმ 12 საწარმოს, რომელიც ქართულმა მხარემ რუსეთის სანიტარული სამსახურისთვის გაგზავნილ სიაში შეიყვანა.